კაცობრიობის ისტორია ერთთათვის ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად, მეორეთათვის კი ძალაუფლებისგან თავის დასაღწევად გაჩაღებული ერთი გაბმული, დაუსრულებელი ბრძოლის ისტორია. ერთნი გააფთრებით ლამობდნენ და ლამობენ სხვათათვის თავისუფლების წართმევას, მეორენი კი თავიანთი თავისუფლების გადასარჩენას თავს დებდნენ და დებენ სამსხვერპლო კუნთზე. რაც უფრო მეც იკვლევენ, ეძიებენ, ფიქრობენ ადამიანები თავისუფლების რაობაზე, მის ანატომიაზე, მახასიათებლებზე, ნიადაგზე, რომლიდანაც ის აღმოცენდება, მით მეტად რთულდება ამ უმთავრესი ცნების განსაზღვრა თუ მისი მიღწევა, რადგან ყველა ეპოქა, მოძღვრება, მკვლევარი თუ უბრალოდ მოფიქრალი კაცი თავის ყალიბში ცდილობს თავისუფლების ჩამოსხმას, თავისუფლების გაგების მისეულ ვარიანტს მიიჩნევს აღმატებულად და მაინც თავისუფლებაზე მსჯელობა გარკვეულ კითხვებზე უკვე ნაპოვნი პასუხების გააზრება ყოველთვის აქტუალური, საჭირო და სასარგებლოა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. ეთერშია შემდეგი გაჩერება. ჩვენმა ეპოქამ თავისი პასუხები მოითხოვა კითხვებზე, რას ნიშნავს და რა როლს ასრულებს თავისუფლება თანამედროვეთა ცხოვრებაში. თავისუფლება ტვირთია, მადლია თუ საჩუქარია. მისკენ ტოლვა ადამიანის თანდაყოლილი მისწრაფებაა, თუ მას გარკვეული სოციალურ-ეკონომიკური ფაქტორები განაპირობებენ. თავისუფლების წყურვილი საერთო ადამიანურია, ყველასთვის ერთნაირია, თუ საზოგადოების ან ცალკეული ადამიანის კულტურულ თავისებურებებსა და მათ ცივილიზებულობაზეა დამოკიდებული. ამ და სხვა საკითხებზე მინდა მოსაზრების გაზიარება ვთხოვო ბატონ მერაბ ონიანს, რომელიც ბრძანდება ფსიქოლოგიის დოქტორი, ფსიქოთერაპევტი და ამავდროს დროს თეოლოგი. მოგესალმებით ძვირფასო მერაბ. ძალიან რთულ საკითხებზე სასაუბროთ მოგიწვიე და ვიცი რომ არ დაინანებ ჩვენი მსმენელისთვის შენს ცოდნას და გამოცდილებას. მოდი ძალიან მარტივით თითქოს დავიწყოთ. აი ეს ორი ფუნდამენტური ცნება. თავისუფლება და მასზე მიბმული და გადაჯაჭვული პასუხისმგებლობა. როდის, სად, ვის მიერ ყალიბდება და რას ნიშნავს თითოეული. დავიწყოთ თავისუფლებით. თავისუფლებით. თავისუფლება დიდი საჩუქარია ადამიანისთვის, თავისუფალი ნება, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, გამომდინარე იქიდან, თუ როგორ გამოიყენებს ადამიანი ამ თავისუფალ ნებას. წარმართავს მას სასიკეთო მიმართულებით თუ თქვათ სხვა მიმართულებით, წაიყვანს უფრო რაღაც უკეთურების არჩევანით, ქვენას რახვებით და ასე შემდეგ, რაც ლაბირინთში მისი შემყვანი აღმოჩნდება. ამიტომ ეს ერთდროულად არის რაღაც საოცარი ნიჭი ადამიანის ხელში, რომელსაც სჭირდება საკმაოდ სერიოზული გაფრთხილება და ესეთი დაფიქრებული ანალიზი და სწორი მიმართულებების მინიჭება. მერაბ, სად ყალიბდება აი დამოკიდებულება, გაგება, განცდა ამ ცნებისა? სად და ვის მიერ, ვისი გავლენით? ძირითადად ჩვენ ხო ოჯახიდან მოვდივართ, ყველა ადამიანი მოდის თავისი ოჯახიდან. ეს არის მშობლების, ასე ვთქვათ, პრეროგატივა, ბავშვების აღზრდა, განსაკუთრებით ეს დედის თემა არის და აი როცა ღირებულებებზე საუბრები ხდება, როდესაც აი 10 ცნების გაცნობა ხდება, მორალურ-ზნეობრივი კანონების მიმართ ზიარება შვილებისა, პატარაობის ასაკიდანვე ხდება ფორმირება პიროვნების. სიმართლე რო გითხრათ, 5 წლის ასაკში შეიძლება ითქვას, რომ უკვე ფორმირებულია ძალიან მრავალმხრივად ბავშვი. ანუ ეს ყველაფერი ჩვენ მოსასწრები გვაქვს, ადრეულ ასაკში გვაქვს საფიქრალი, რომ ეს სულიერი საზრდო და ინტელექტუალური საზრდო პატარა ასაკშიც მიეწოდოს ბავშვს. იმიტომ რომ როგორც ჩამოყალიბდება თავიდან და რა საფუძველსაც დავაფუძნებთ მას, მე ისე ვითარდება და ესაა მნიშვნელოვანი. აი ბავშვისთვის თავისუფლების მიცემა, არ მიცემა, რამდენად აისახება შემდგომ მის დამოკიდებულებაზე ამ ცნების მიმართ?
იცით რა შეიძლება თქვა ყველაფრის ნება მიცე ბავშვს მე მგონი არ იქნება სწორი ბავშვმა სწორადაც უნდა იცოდეს უფლება მოვალეობები პასუხისგებლობები და ნუ რა თქმა უნდა თავისუფლებაც გარკვეულ ზომებში ყველაფერი კანონებს ექვემდებარება და წესებს ჩვენ ვართ სამყაროში სადაც პროცესები იმართება ღვთაებრივი კანონებით სოციალური კანონებით ხო ადამიანური კანონები და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ყველაფერს ბავშვს ვაზიარებთ ჩვენ. შეიძლება თუ ნივანიჭებთ ზედმეტ უფლებებს, ნუ რა თქმა უნდა ძალიან ცუდად აისახება მე. თუ განებივრებულია ბავშვი, ესეთი ნებიერა ბავშვი იზრდება და სწავლობს ის რომ იყოს უფრო მომთხოვნი და თავყოვნებლივ იზრუნეთ ჩემზე, არის მისი მესიჯი ასე. იმპერატივი. კი, ესეთია. იცით რა მიუხედავად იმისა რომ თითქოს ყველაფერი სრულდება მისი სურვილებიდან მაინც ხდება დეფიციტურ მდგომარეობაში ბავშვი აღმოჩნდება იმიტომ რომ ახლა ყველაფრის გათვალისწინება მშობლის მიერ ხშირად არ ხდება ხშირად მშობელი თავის ინტერესებს აკმაყოფილებს თავისი შეხედულებიდან გამომდინარე თუ რა ჭირდება ბავშვს მაგრამ შეიძლება ვერ შეეხმიანოს რეალურად ბავშვის მოთხოვნილებას და მას მაინც აქვს დეფიციტი და უკმარისობის განცდა. ძალიან ესეთია დიდი პასუხისგებლობა ბავშვების აღზრდა და დიდი ცოდნა ჭირდება ამას, რომ ხარისხი პიროვნული ღირსებების და ღირებულებებისა დიდი მივიღოთ ისე შვილებში. როგორც იზრდებოდა ჩვენ ისტორიულად ჩვენი წინაპრები ხო ღირსების კოდექსის მიხედვით, კანონების მიხედვით, სარწმუნოებრივი სულიერი ცნობიერების მიხედვით და ამ ამბების გადამტანი, აი თუნდაც ღირსების კოდექსის გადამტანი ოჯახია, მშობლებია. კი, იმიტომ რომ ეს ხომ არცად არ იბეჭდება, ეს ხომ დაუწერელი კანონებია. რა თქმა უნდა, პირველ ვინ არის მატარებელი, ვინ არის გადამცემი? გადამცემი ძირითადად მაინც ჩვენ დედასთან გვაქვს საქმე რა, როგორც აღზრდებთან. იმიტომ რომ დედა არის ხო რაღაცა საოცარი ფენომენი შვილისთვის ხო დედა რომელიც ატარებს მუცლით ბავშვს ამდენი ხანი რომელიც აძლევს ყველაფერს ესე იგი რაც მას გააჩნია და შემდეგ როცა ბავშვი იბადება ანიჭებს უდიდეს სიყვარულს ხო სამწლამდე ითვლება რომ დედა და შვილი ერთი ორგანიზმია მათი დაშორება არ შეიძლება აი როცა დედა ტოვებს და სადღაც მიდის მაგალითად ეს რაღაცა ძალიან ტრაგიკულად აისახება ბავშვის ფსიქიკაზე როგორც რეალურად მართლა ასია არა მხოლოდ ემოციურად არამედ ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება ამან დაძრას ბავშვი თუ მაგალითად დედა წავიდა სადღაც სხვა ქალაქში და ბავშვები ძიძას გადააბარა და ნუ პატრონებს მაინც დედა არის უპირველესი. რა საკია აქ ძალიან მნიშვნელოვანი. 3 წლამდე დატოვება, აი თითქმის არ შეიძლება. ესე არის პირდაპირ კვეთრად შეიძლება ვთქვათ და მერეც ესე იგი ეს გრძელდება. დატოვება ალბათ ხანგრძლივად. ხანგრძლივად, ცხადია, ხანგრძლივად. როცა უკვე ბავშვი გრძნობს რაღაც კატასტროფულ შიმშილს დედის არ ყოფნიდან გამომდინარე, რომელსაც ვერავინ ვერ ჩაუნაცვლებს. კი არის შემთხვევები, როცა თქვათ ბებია იღებს ტვირთს და შემდეგ, მაგრამ სერიოზულად მაინც მიდის რაღაც გარკვეული სახის რღვევა, რომელიც იმ მომენტში შესამჩნევი არ არის და მე დიდობაში იჩენს თავს აუცილებლად. ამიტომ დედისგან იღებს ამ მადლს, სიკეთისას, სიყვარულისას. ის კი არა, აი, როდესაც ზუზუთი ყვებავს დედა, ეს რძე ხო მარტო შვილიერების დროს ენიჭება დედას რა, მარტო ბავშვისთვის არის ეს და ეს არის სისხლის ძალიან ფაქიზი სუბსტანცია, რასაც დედის რძე წარმოადგენს, რომლის მეშვეობით არა მარტო ფიზიკურ საკვებს იღებს ის, არამედ მთელი მისი სულის ნაწილი გადაეცემა ამით. ეს არის საკრალური მოვლენა. ამაზე შეიძლება არ საუბრობენ და მე ძალიან მინდოდა ეხლა ეს მეთქვა. თქვით და მე კიდე მინდა გავიხსენო ან ფროიდი, ფროიდის ქალიშვილი, რომელსაც ეკუთვნის გამოთქმა პირველი დიალოგი და მიძღვნილი აქვს მთელი ნაშრომი დედასა და შვილს შორის პირველი დიალოგი, როდესაც ის იწყებს კვებას თავისი შვილს, ამ დიალოგის მნიშვნელობა. კი, აი საზრდო, აი ხო გეუბნებით, აი ყველაფერი არის მასაზრდოებელი ბავშვის, უბრალოდ შეხებაც კი დედის არის რაღაცა უდიდესი მნიშვნელობის მატარებელი და ნუ რო აღარ ვთქვათ არაფერი კიდე სხვა დანარჩენზე. ამიტომ ეს არის მოვლენა, რომელიც ჩვენგან თაყვანისცემის ობიექტია, ქალი და დედა
და რაც ახლა გაჟღერდა ჩვენს სივრცეში, რომ აი რაღაცნაირად არ მოხდეს ამ ბავშვებზე უარის თქმა და რომ გამრავლდეს ჩვენი ქვეყანა და ერი, რომ მიეცეს არსებას, რომელიც ჩაისახება სიცოცხლეზე უფლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ საკმაოდ სერიოზულ კრიზისში ვართ, თორსა ამ თემებზე უკვე საუბარი გვიწევს, იმიტომ რომ ერის ყოფნა არ ყოფნის საკითხებისთან პირდაპირ დემოგრაფიულ საკითხებში. დიახ, ეს საკითხები და თუ ცოტა შორს გავიხედავთ, რა თქმა უნდა ეს უნიშნელოვანესი თემაა, რომელიც ჩვენო პატრიარქმა დაძრა, ასე ვთქვათ, და ახსენა. აი ისევ თავისუფლების საკითხიც ჩვენმა პატრიარქმა დაძრა და არაერთხელ მისი ქადაგებების დროს, მაგრამ ჯერ ქრისტიანულ თავისუფლებამდე მინდა შევეხო ისე ფრომს, რომელმაც ძალიან საინტერესო ნაშრომი თავისუფლებიდან გაქცევა დაგვიტოვა, ხო, გასათვალისწინებლად. და იქ ერთ-ერთ თავს სათაურად აქვს პირდაპირ გამოტანილი თავისუფლება ფსიქოლოგიის პრობლემაა თუ მასზე მოქმედებს კიდევ სოციალური, კულტურული გარემო. რა თქმა უნდა, ყველაფერი ერთობლიობაში მოქმედებს თავისუფლებაზე. ესე იგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, ის ძირი, სათავე და საფუძველი უნდა დაედოს ამ ცნებას ოჯახში, რა თქმა უნდა. ჩემი თავისუფლება თავდება იქ, სადაც იწყება თქვენი თავისუფლება. ჩემი საზღვრები თავდება იქ, სადაც თქვენი იწყება და მე აუცილებლად უნდა პატივი ვცე ამას და სხვა ადამიანის თავისუფლებას, ხო ასეა. ამიტომ ეს ისეთი სერიოზული თემაა. თქვენ ეს ფორმულა რაც ჩამოაყალიბეთ, ყველა მეცის. მე მგონი დაბადებიდან ბავშვებს ვასწავლით და იქ თავდება, სადაც სხვისი იწყება. რატომ ვერ ითვალისწინებთ? იცით რა, ერთია გაჟღერება და მეორე არის რამდენად სერიოზულად წარმოუჩენ, ვთქვათ, ახალგაზრდას, ბავშვს, თუნდაც ამის მნიშვნელობას. ან და რამდენად წვრთნი იმას. ნუ ეს ტერმინი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, აღზრდა, წვრთნა რა. და ამიტომ კი, ანუ ის უნდა მიეჩვიოს, ეს უნდა გახდეს მისთვის ჩვეული მდგომარეობა და ეს ესე იგი ერთჯერადად გასაჟღერებელი თეზები არ არის. და იმის გამო რომ უბრალოდ ეცნობიან ბავშვები ამას და ამ წესით ცხოვრებას არავინ არ თხოვს, იმიტომ გვაქვს ჩვენ ეს პრობლემები. აი ხა ბავშვები მოყავთ ჩემთან და არის რაღაც საშინელი ბულინგი. ეს ყველგან ასია და პატარებს უჭირთ, ძალიან უჭირთ ურთიერთობა ერთმანეთთან. მერე კლასი იცვლიანი, იმიტომ რომ ნუ მოკლედ იქ შეუძლებელია რომ გააგრძელონ არსებობა ამ ახალგაზრდებთან. ხშირად დედას არ უნდა გადაყვანა. მე ვაძლევ რეკომენდაციას რომ მოდი შევუცვალოთ გარემო და იქნები იქ იმ კვალიფიკაციით, რომელსაც მიიღებს გარკვეულ სახის ცოდნას შეიძენს ჩვენთან ურთიერთობაში, შეძლებს რომ თავი გაართვას ამ სირთულეებს ურთიერთობებისას. მოგეხსენებათ, რომ აი ყველაზე დაუნდობელი მაინც ბავშვები გამოდიან, იმიტომ რომ მაინც აკლიათ მათ აღზრდა, ეს უნდა სიმართლე უნდა ვთქვათ. მე სულ ვეუბნებოდი ჩემს სტუდენტებს, რომ აი წაიკითხეთ რაღაცა, გაეცანით, როცა ოჯახის შექმნას გადაწყვეტ, ხო, აი ქალმა დედობის შესახებ რაღაცა ცოტა წიგნერი განათლება მიიღოს, მამაკაცმაც, ხო, რომ ერთმანეთის შესახებაც ცოდნა მეტი კონდეთ ოჯახის შესახებაც, უფლება მოვალეობებზე და ამ შემდეგ და იმ მისიაზე, რაც ეს წარმოადგენს. ეს საფუძველი, საბაზისო საფუძველი ისე ოჯახიდან უნდა მოდიოდეს და რადგან პასუხისგებლობის საკითხში ცოტა მოიკოჭლებთ ჩვენ, როცა ოჯახებს ქმნით, ამიტომ გვაქვს მე ის შედეგი, რაც გვაქვს. ამიტომ მნიშვნელოვანია ეს თემა პასუხისგებლობისა. ძალიან მნიშვნელოვანია. მე რა ასე დაგისვამთ მაშინ კითხვას რა. რატომ გარბის ადამიანი თავისუფლებისგან და რატომ გაურბის პასუხისმგებლობას? იმარტივებს ცხოვრებას, ასე შეიძლება ითქვას. აი, მაგალითად შეიძლება რომელიღაც ჯგუფთან ასოცირდეს, ხო, რომელიღაც თქვათ პოლიტიკური თვალსაზრისით რო ვთქვათ პარტიაში გაერთიანდეს, ხო? ნუ მერე უკვე იქ დაცულია, იქ მთელი ინსტიტუცია იმის გადაბარებულია. სადაც ის უკვე ინდივიდუალიზმს თავისას კარგავს, ხო? რაღაცა გაერთიანების წევრი ხდება და ის იცავს მას. იცავს და უნდა რომ თავი შეაფაროს ამას. ანუ ის პასუხისგებლობებს გაურბის. ადამიანი ხშირ შემთხვევაში ინფანტილურია ესეთი ადამიანი, ცით რომელიც გაურბის თავისუფლებას. არა და თავისუფლება რეალურად გულისხმობს საკუთარ ემოციების რეგულირებას, მართვას საკუთარი თავისა, სწორად წარმართვას, ხო, სხვადასხვა შემთხვევებში და პიროვნულ სიდიადეზე მეტყველებს მისი.
ადამიანი, რომელსაც შეუძლია რომ იყოს თავის უფალი. ჩვენ გენიალური გამოთქმა აქვს ქართველებს, რომ არ ვეძებთ, რას ნიშნავს თავისუფლება. თავისუფლება არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დაშვებულია და რაც მოგეპირიანება, იმას გააკეთებ. და ყველაფერი ხება გეწიფება. ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ამას მივყავართ ჩვენ თავაშვებულობისაკენ, სრული პასუხისგებლობისკენ, სადაც ყველაფერი შეიძლება დაუშვათ და ეს რეგრესია. მე სულ ახსენდება ადამ და ევას ისტორია, სულ დასაბამისეული საკითხი, იქაც ხო პირველი წოდი 64-ში შეიქმნა. ადამიანი ზოგადად 64-ის არსებაა. 64-ის არსებაა და 64-ისათვის არის შექმნილი. წარმოიდგინეთ, რომ არიან ამ სანიტარო მდგომარეობაში და ეძლევა მცნება, ხო? ანუ აი ამას არ შეეხები. ორი ხია, სადაც ეს კი აკრძალვა შემოდის. აი იდეალურ სამოთხებრივ მდგომარეობაში შემოდის აკრძალვა. ანუ რაღაცა არ შეიძლება. აქაც წესი შემოყავს ღმერთს. ახლა ეს საინტერესოა. ესე იგი ეს არ ნიშნავს ყველაფრის უფლება რო გაქვს, ხო? არა, იქაც წესებია. თავისუფლება დიდ ვალდებულებას გაძლევს შენ. 10 მცნება არსებობს. 10 მცნება. ძველი აღთქმისა და 9 ნეტარება არსებობს ახალ აღთქმაში მოცემული კაცობრიობისათვის. ეს არის ის ჯაჭვი, რომლითაც დედამიწა მიმაგრებულია ზეცასთან. მეტაფორულად რო ვთქვათ. ეს რაღაც საოცარი მოვლენა, ეს სარკმელია, რომლის მეშვეობითაც ადამიანი იყურება მარადისობაში და მარადისობის სიღრმეებს წვდება. ასე რომ ჩვენ გავართ ამაზე, ამ პრინციპებზე, ხო? ადამიანი ღირსეული არსება, ადამიანი დიდებული ჩანაფიქრია ღმერთის. წარმოიდგინეთ, ეს არის მაკრო სამყარო, რომელიც მოცემულია ამ მიკრო სამყაროში და მასში არის ყველაფერი, რაც ბუნებაშია, რაც სამყაროსეულია, ყველაფერია ადამიანში. ოღონ ადამიანი კიდე განსხვავდება ამ მთელი სამყაროსგან იმით, რომ მასში ისეთი რაღაცაა, რაც სამყაროში არავის და არაფერს არ გააჩნია. ეს არის ის, რომ ის არის ღვთის ხატების მატარებელი, ღვთის მსგავსების მქონე, წარმოიდგინეთ. ძალიან დიდი მოვლენაა, უკვდავის სულის მქონეა, ფაქტიურად ღვთის გამეორებაა. და მან ბევრი რამ უნდა ისწავლოს და შეიმეცნოს და უნდა შეიცნოს რა თქმა უნდა თავისთავად ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის, რის გარეშეც ძალიან ძნელია თუ არ გაერკვა რატომ არის, რისთვის არის, მის დანიშნულებაში გაუჭირდება ადამიანს, არა, მიახლება იმ საფრთხო ჩანაფიქრთან. განაბეური ვიცით ჩვენის ადამიანი, რომელმაც კარგად იცის როგორია საფრთხო ჩანაფიქრი მასზე. ჩვენ ხო ჩვენი ჩანაფიქრებით ცხოვრობთ. ის რომ მე გავარკვიო საფრთხო ჩანაფიქრი ჩემზე პირადად როგორი არის, ეს ხო ძალიან საოცარი ამბავია. აი რომ წარმოიდგინე რომ შენ სინქრონში ხარ საფრთხო ჩანაფიქრთან და შენს ნებელობას საფრთხო ნებელობას უქვემდებარებ. გახსოვთ მოვედინ სუფევა შენ. ხო მაგას ნიშნავს. ჩვენ ეს შეიძლება ძალიან გაუბრალოებულად უყურებთ ამ ამბავს, მაგრამ ვერ ვაცნობიერებ. კი და რეალურად მაგას თხოვ შენ. იმ ლოცვაში თხოვ მაგას, რომ შენი ნება მოვიდეს და იყოს შენი სუფევა ჩემში. თორე ახლა ღვთის ნება ისედაც არის საზოგადოდ არა ამ სამყაროში განფენილი და მისი სუფევაც არის ყველგან სუფევს, მაგრამ შენ თხოვ რომ ეს შენში მოვიდეს. იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ღმერთს ივიწყებს ის სიცოცხლეშიც მკვდარივით არის, იცით და ადამიანი რომელსაც მუდამ აქვს ღვთის ხსოვნება, ის გარდაცვალების მერეც ცოცხალია. საინტერესო ამბავია. და ძალიან საინტერესოა აი ქრისტიანული გაგება თავისუფლებისა. რას განიჭებს, რა არის ის უზენაესი, რასაც ქრისტიანული თავისუფლება ქვია, რასაც განიჭებს ის. შესანიშნავად ამბობს, აი გადასარევი სიტყვები აქვს პავლე მოციქულს. პავლე მოციქული ამბობს ასე, მე ატიმარი ქრისტესი, წარმოიდგინეთ რა ტერმინს იყენებს, ანუ შენ ასე ვთქვათ, უქვემდებარებ თავს ღვთაებას, თავიდან ბოლომდე და ღმერთი როგორც სიყვარული შენ მთლიანად ხარ, ესე იგი პატიმარი ამ სიყვარულის იდეისა, ღვთაებრივისა და მაშინ ხარ შენ თავის უფალი.
როდესაც ამ მდგომარეობას მოიპოვებ და მიდიხარ ამ ცნობიერებამდე. ეს რაღაც გენიალური მდგომარეობაა. წარმოიდგინეთ სიყვარული, რომელიც არის მშვინვიერი, ემოციური, ის არის ძალიან დამოკიდებული თავისი სიყვარულის ობიექტზე. ხო, ეს არის ძალიან დამოკიდებული ურთიერთობა. ასია. სულიერი სიყვარულიც არსებობს და სულიერი სიყვარული ძალიან ამაღლებულია და ძალიან სავსეა. ეს არის რაღაც სრულყოფილების მდგომარეობა, რომელიც ადამიანს ეხმარება ღვთაებრივი ჩანაფიქრი განახორციელოს თავის ცხოვრებაში, ანუ განიღმრთოს. მოიპოვოს დიდი სულიერი სათნოებები, როგორც არის სიკეთის მოყვარეობა, სიყვარულის უნარი, სიმშვიდე, შემწყნარებლობა, პატივისცემითი დამოკიდებულება სამყაროს მიმართ, როცა შენ შეგიძლია თანაუგრძნობდეს სხვებს და უყურებდეს სამყაროს სიყვარულის თვალებით, სიყვარულის პრიზმით. მოკლედ, ყველაფერი გენიალური დევს ამაში, რაც წინაყარია ღვთაებრივ საწყისებთან. ამიტომ აი სრულყოფილი თავისუფლება გაქვს მაშინ, როდესაც გავხარ ღმერთს ამ თავისი შემოქმედებით, შენი შემოქმედებითი უნარებით, შენი თვითრეალიზაციის, შენი მეს კარგად განვითარებით, ასე ვთქვათ და იმ მცნებების აღსრულებით, რომელიც მონიჭებული გაქვს, რომლის გარეშეც ღირსეულ პიროვნებად შედგომა შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ მთლიანად მივყვებით ამ ღვთაებრივ იდეას რა, რომელიც არის ჩვენი მაცხოვნებელი. ამ სამყაროშიც მომაწესრიგებელია ჩვენი ცხოვრებისა. და რა თქმა უნდა სამარად ჟამო მოვლენა გახლავთ და როცა შენ ანათებ ამ სიყვარულს, როცა შენ გიყვარს სიცოცხლე, რომელიც ღმერთმა მოგანიჭა თავისი უდიდესი სიყვარულის გამო, თორემ ღმერთს რო არ ქრობდა თავისი დიდი სიყვარულის გაზიარების სურვილი სამყაროს მიმართ და ადამიანის მიმართ, საერთოდ არაფერს არ შექმნიდა, ხო? აი მოჭარბებული სიყვარულის შედეგი არის ის, რომ არსებობს სიცოცხლე ამ ქვეყანაზე და ღმერთს უნდა უმადლოდეთ ამას და როცა შენ იცი რომ ღვთისთვის ძალიან საყვარელი ხარ და მისი შვილი ხარ, წარმოიდგინე რომ ამ ცნობიერებით რო ცხოვრობ ეს როგორია ხარისხით და შინაარსით და წარმოიდგინე რომ ეს საერთოდ არ აქვს წარმოდგენა ამის თაობაზე და ისე ცხოვრობ. როცა არ არის ღვთაებრივი ნათელი შენი სიცოცხლის წარმართველი, რამდენად უჭირს ადამიანს, ხო მაშინ და არის მარტოობის განცდა, სერიოზული მარტოობის განცდა აქვს ადამიანს და რაღაც სერიოზული ეგზისტენციალური კრიზისი შეიძლება დაეწყოს მას, იქიდან გამომდინარე, როცა გრძნობს ისეთ მარტოობას, როგორც თქვა, მაგალითად ბარათაშვილი მახსენდება ახლა. სულითობა. როგორი მოთქმა და ვაება იქ, როგორი ტკივილი და ტირილია და გლოვა იმის გამო, რომ საბრალოა მხოლოდ სული, ობოლი და ასე შემდეგ. ხო, აი, წაკითხვას გაგიჭირდება და არც გინდა რომ მიახლო იმენად ტკივნეულია, მაგრამ ეს არის ადამიანი, რომელიც აი ვერ განიცდის ამ სრულ სისავსეს, ხო, თავის ცხოვრებისას და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა სწორად გვაქვს ბევრი რაღაც გაცნობიერებული. აი, ისევ იმ კითხვამდე მივდივარ, ისევ იმ კითხვამდე, სად ვინ მიმიყვანს? მე ხო ვერ მივალ ბავშვი პატარავეთ. ვის მივყავარ, ვინ ახდენს გავლენას? ან პირიქით, ვინ მშობელს მივყავართ, მე მივყავართ ეკლესიას, მივყავართ მოძღვარს, მივყავართ სულიერებას, მივყავართ სახარებას, მივყავართ ქრისტეს. ან ჩვენ ბევრი დამხმარე ყავს ამ საქმეში და მარტო ნამდვილად არა ვართ და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რა მიმართულებას გაუყოლებთ თუ როგორ თქვა მივანიჭებთ შვილებს ხო საით წავიყვანთ ეს ჩვენზე ძალიან არის დამოკიდებული რა აღირებულებებს მივანიჭებთ ჩვენ და მე არ ამგონია რომ ესეთი პრობლემა იყოს თუ ამას გავითვალისწინებთ თუ ეხლა ამას არ ვითვალისწინებთ ცხადია მაშინ მოწყვეტილია მთავარ საზრის ადამიანი და ნუ ეხლა ის აი ამ ყველაზე დიდი მადლის გარეშე ცხოვრობს. წარმოიდგინეთ ადამიანის გული, რომელსაც საფრთხო მადლი ეხება, რამდენად ბედნიერია ის და როგორ არის განათებული და გასხივოსნებულია ამ ღვთაებრივი სიყვარულის ენერგიით, რომელსაც ის თავის თავში კი არ იტევს, ისიც გასცევს და ისიც ამ მანათობელ არსებად იქცევა, რომელიც არის სიყვარულად იხარჯება რა, რომელიც პოზიტიურად უყურებს სამყაროს და შეუძლია ადამიანებში კარგის დანახვა. სიკეთის დათესვა ალბათ, სიყვარულის სიკეთის დათესვა და გამრავლება. კი, ეს ხდება, აი ამის კულტივირება ხდება ბავშვობაში და ჭირდება ბავშვს, რომ ეს ყველაფერი ნახოს თავისი თვალით რა ბედნიერებაა, როცა უყვარს.
ახლა ვისაუბროთ მშობლები, ოჯახი და სამშობლო როგორც ღირებულება. და კიდევ ერთი რამ მინდა აქვე გითხრათ. როდესაც მასალებს ვეცნობოდი, ერთი ასეთი ფრაზა დამამახსოვრდა თქვენი ლექციიდან, რომ მე ჩემს სტუდენტებს ვეუბნები, თქვენ ხართ საქართველო. რაში გჭირდებათ ეს აი ამ თემას დაუკავშირეთ და აქედან გავშალოთ ეს საკითხი. დიახ, იცით რა, ეს მათ ჭირდებათ და მეც ჭირდება რა თქმა უნდა, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მათკენ არის მიმართული, რომ ადამიანმა გააცნობიროს ვინ არის ის, რამხელა პასუხისგებლობაა მასზე. შენ საქართველო ხარ. ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ჩვენ ვიცით, როდესაც ჩვენი სპორტსმენები გაიმარჯვებენ, ის საქართველოა, ხო? და მეც პირველად რომ წავიკითხე, რომ მე ვარ საქართველო, მათ მაისურებზე არის და ტანსაცმელზეა. ეს იყო საოცრება. კიდევ ერთხელ ვამბობ, აი როცა ვეუბნები, რომ თქვენ საქართველო ხართ, ისე ხვალინდელი დღე ხართ ჩვენი ქვეყნის რა. ჩვენ მიმავალნი ვართ, თქვენ მომავალნი ხართ და ბევრი რამ არის თქვენზე დამოკიდებული, განათლით, წაიკითხეთ, გახდით კარგი პროფესიონალები, ზირთად სამედიცინო სტუდენტები არიან და რა თქმა უნდა, როგორი პასუხისგებლობა აქვს, ხო, ხა ექიმს, რომ ადამიანის ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, მის ხელშია და რამდენად ღრმად განათლებული უნდა იყოს და მცოდნე თავის საქმისა, რომ სიკეთე მოიტანოს. სხვას დაეხმაროს. კი, დაეხმაროს, კი არ დააზიანოს, ანუ ეს კარგი გაუკეთოს, ხო? პასუხისგებლობა არის, ყველგან ეს არის, ყველგან, ყველაფერში არის ეს და ეს ღირსებას მატებს, ხო, მათ? ღირსების თემაა. ვინ ხარ შენ? რაობა, საკუთარი თავი როგორ წარმოგიდგენია, რა მისია გაქვს შენ? ჩვენ ხო ეს ვართ დიდწილად, რას ვაკეთებთ ჩვენ? ვინ ხარ, რა მოგაქვს ამ სამყაროში? რას წარმოადგენ, რომელ იდეას, რომელ ძალას? სიკეთეს, სიყვარულს, სინათლეს ემსახურები თუ რაღაცა აღარ მინდა ვახსენო, ხო? სიბნელეს და ასე შემდეგ და იცით კიდე რა მახსენდება მაცხოვარი მიდის ხესთან, ხო და ნაყოფი არა აქ იმ ხეს და იმდენად შეწუხდება, რომ გულმოსული იტყვის, რომ აი რა აზრი აქვს ამ ხის არსებობას თუ ნაყოფი არ მოაქვს. ხო, და ძალიან გაუკვირდებათ მოწაფეებს, იმიტომ რომ ქრისტე რაღაც საოცარი სიკეთის და სიყვარულის მატარებელი ყოველთვის ესეთი აღშფოთებული არ უნახავთ მანამდე და თან ფიქრობენ, რომ ნუ ეს ხო უბრალოდ ხეა. მაგრამ ეს ხო ხე არ არის, ეს არის სიმბოლო. და მაცხოვარი ამბობს, კი, მეტაფორაა, რომ მაშინ ეს ხე უნდა დაიწვას. იმიტომ რომ სხვა საჭიროება არ არსებობს მასში, ხო? და ამიტომ არის იგავი ტალანტების შესახებ შენ რას აკეთებ? შენ მოგეცა ნიჭები და უნარები იმისაც, რომ გაამრავლო ეს. გაამრავლო რაც შეიძლება მეტი და სრულყო. და როდესაც ამას არ აკეთებ, შენ იმ ასე ვთქვათ, ვალდებულებას ვერ აღასრულებ. ისიც ეს ნიჭები, რომელიც შეგვენიჭება, ეს ვალია. ეს მონიჭებულია ღვთისგან ყველაფერი რა და ეს უნდა გაამრავლო და განახორციელო შენი თავი ამით. ეხლა იობი მახსენდება, მისი ხსენება იყო მრავალბნეული იობისა, რომელსაც ყველაფერი წაერთმევა, ეს 10 შვილის პატრონი ამ შვილებს კარგავს თელ სიმდიდრეს, რაც გააჩნია და ნუ ეს ყვედრება არ დასწდება ღვთისმმიმართ და რას ამბობს ისიც, რომ მე მოვედი არაფრის მქონე ცარიელი, რომ დავიბადე და ყველაფერი რაც შევიძინე, ხა მერთმა მომანიჭა. მოდი იმან სხვებისგან განსხვავებით იცის, რომ რაც გეძლება ღვთისგან არის. თორე ჩვენ ხშირად გონია, რომ ეს ყველაფერი ჩვენით არის. და ჩვენ ვისით ავართ, ეგ გვავიწყდება. ამიტომ ის ამბობს, რომ მე ესე ცარიელი მოვედი, რაც მომენიჭა ღვთისგან იყო და თუ იმას ღმერთი წაიღებს თავისას, ნუ მას აქვს ამის უფლება. ესე იგი, რა დონის გააზრება არის იმისა, თუ როგორია სამყარო და შენი ადგილი ამ სამყაროში, ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი ჟურნალს გამოვცემდი, რელიგიური ჟურნალი იყო, სიტყვა ჭეშმარიტებისა, სადაც ესეთი სტატია დაიბეჭდა სათაურით ადამიანის ადგილი სამყაროში და ჩემი რჩევით ფოტო ხატი გაკეთდა, სადაც გამოსახულია მაცხოვარი, რომელიც კანზე ზის და იოანე ღვთისმეტყველი სიყვარულის მოციქული, რომელიც მის მკერდზე არის მიყურადებული. ესე იგი, და თითქოს მინიშნება იყო ამ ხატით, რომ აი აქ არის ადამიანის ადგილი ღვთის მკერდთან, რომელიც უსმენს
უფლის გულის ცემას და მის მაჯის ცემას და მიყურადებულია რა ნებავს უფალს შემოქმედ სამყაროსი და ეს არის ძალიან სერიოზული ესეთი კონტაქტი, რომლის გარეშეც შეუძლებელია წარმოვიდგინოთ ჩვენი ბედნიერება, თუ სრულყოფილებაზე გვაქვს პრეტენზია. თორე ისე ბედნიერება ახლა ბევრნაირია, არის ამაოც, არის წარმავალიც, არის ის, რომელიც ვნებებს და სიამოვნებას და განსხრომას უკავშირდება, რაც რეალურად სულის სიკვდილს იწვევს ხოლმე და არაფერია მასში ისეთი ღირებულებითი, ხო? თუ ცხოვრებაში ჩაიფიქრეთ, გადაწყვიტე, რომ თავარი ამ სიამოვნების მოპოვება და თავარი კულტი, სიამოვნების კულტია შენთვის, მაშინ რაღაცა არჩევანი ძალიან მძიმედ გაკეთებული, დრო თან შეიძლება დარწმუნებული იყო, რომ ეს არის ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი მოვლენა და ეს რა თქმა უნდა ილუზიაა და ეს არის ცრუ ცხოვრებისათვის დამახასიათებელი რამ და ასეთივე მეორე სახის ილუზია შეიძლება ქონდეს ადამიანს, როცა ფიქრობს, რომ ეს შეიძლება მარადიულად გაახანგრძლიოს, მანდა ეს არის სრული აბსურდი და მთელი ცხოვრება არის დადასტურება ამ ორი ილუზიის მსხვერპლისა მის ცხოვრებაში. და შეიძლება გავიხსენოთ, რომ ეს ასე ვთქვათ სიამოვნების კულტი თითქოს სიმბოლურად არის რაღაცა საწამლავი თაფლში გარეული რომ არის და გონია რომ ამას უნდა წაყვე შენ და გონია რომ ეს გაგახარებს, მაგრამ მე აღმოაჩენ რომ დიდხანს არ ხდება ამის გახარება და ეს ძალიან თვალსაჩინო ხდება მთელი ტკივილი რაც ამას უკავშირდება და ამაოდ რომ დაშვები და ამაოებას რომ ესე იგი დაუთმობ შენ ცხოვრებას, რაც მე ეკლესიას დამხვდება, ხო, რომ ამაოებათა და ყოველივე ამაოარს. ამიტომ ღირებულება ნამდვილად არის ღმერთთან, სინათლესთან, სიყვარულის იდეასთან, რომელიც ბევრ ამას გავალებს შენ და შენ პიროვნულად, ასე ვთქვათ, გაყალიბებს თავი და ბოლომდე ეს იდეა და შენც ხდები აი ამ იდეის განმახორციელებელი ამ ცხოვრებაში და აბსოლუტურად აფუძნებ ამას შენს ირგვლივათაც, იმიტომ რომ შენც ანათებ და შეუძლებელია რომ ორი რამ გაერთიანდეს, ესე იგი სიწმინდე და სიბინძურე ეს ერთად არ ხდება, ამათი გამთლიანება ვერ ხორციელდება. ხო, კარგად მოგეხსენებათ, რომ მზე, რომელიც ანათებს, ჭაობსაც ხდება მისი სხივები, მაგრამ ამით ჭაობის სიბინძურე არ იწმინდება არანაირად და ის ვერაფერს ვერ განიცდის აქედან გამომდინარე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის გვახსოვდეს რომ აი 64-ის მოქალაქე ხარ, როგორც ეს ნამდვილად ასე უნდა იყოს, ეს არ არის პათეტიკა, ეს არ არის რაღაც გადაჭარბებული ნათქვამი. მე მგონი დრო დადგა ამის რომ ხმამაღლად განვაცხადოთ და არ ვიყოთ ჩვენც მორიდებული ის ადამიანები რომელსაც ეს ვიცით და შეიძლება ჩვენს თავში ვინახავთ ამას და ხმამაღლა გვერიდება ამის განცხადება, არა მოვიდა იმის დრო რომ თქვათ რომ შენ ღვთის შვილი ხარ. პირდაპირ ამბობს ხათა შორის პავლე მოციქული ადამიანს მიმართავს, რომ ადამიანო შენ წმინდა ხარ. და იქნებ დაიჯერო, როდესღაც ეს და იცხოვრო ამით, ამ განცდით, იცით? მაგრამ ნახეთ დამოკიდებულება თანამედროვე სამყაროსი ადამიანის მიმართ. ეს განცდა რომ ადამიანი ფასეულია და რომ შენ წმინდა ხარ, ეს საერთოდ არ იგრძნობა. ჩვენ ისე ხელაღებით შეგვიძლია ადამიანს შევულახოთ ღირსება, დავასამაროთ, ზუსტად ერთი სიტყვით, ან ერთი საქციელით, ეს საერთოდ არ იგრძნობა, ეს მერაბ ძალიან რთული დასანერგი იქნება. ადამიანი როგორც ფასეულობა. იცით რა, სულ მცირე რაღაც სიკეთესაც შეუძლია მთელი სამყარო გაანათოს, მე ამის მჯერავს. ეს განცდა რო არ მქონდეს, მე საერთოდ არ ვისაუბრებდი არანაირ თემაზე, იცით, იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ უტოპიაა ესა და რომ აზრი არ აქვს. თუ ადამიანი ვერ ახერხებს თავის გულში დაივანოს ღვთაებრივი ჭეშმარიტებები და სიწმინდე, მაშინ განწერილები ყოფილვარ და მე ნამდვილად არ მჯერავს ამის, პირიქით არის. პირიქით, იცით რა, 12 ადამიანი იყო, რომელმაც მთელი სამყაროს ცნობიერება შეუცვალა, მოგეხსენებათ, ხო? ხო, 12, სულ 12 ადამიანი და რა ვიცი ხა, რამდენი მილიონი მიყვება, ხო, ქრისტეს იდეას. თუმცა დევალვაცია განიცადა, გაუფასურება განიცადა სამწუხაროდ, მაგრამ ამავე დროს თან პარალელურად მიდის, იცით, მოქცევა, თავდადება სარწმუნოებისთვის და
სიყვარულისთვის მოყვას და მოცხოვრე ხო ამბობს რომ თუ ერთ გაჭირებულთაგანსაც არ მიხედავ, ესე იგი მე ვერ შემიწყნარე, ხო, რომ მე ვარ ყველაში, რომ ყველა ადამიანში ქრისტეა და ყველა ადამიანი შენ ხარ სინამდვილეში. ჩვენ ხო ესე ყოფ დაყოფილი სამყარო, რომ მე და ისინი. მაგრამ რეალურად ისინიც მე ვარ, ასე ვთქვათ, ჩვენ ერთნი ვართ, ერთია. ადამიანი, სამყარო და ღმერთი. აი ესეთი დაყოფა არის, ესეთი წარმოდგენა, ხო, რომ ეს ჩვენ ერთი ოჯახი ვართ, ერთი დიდი ოჯახი ვართ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება განსხვავებული ცნობიერება გვაქვს და ბევრი საკითხი სხვადასხვანაირად გვესმის. ჩვენ უნდა დავკარგოთ სიყვარული ერთმანეთის მიმართ, კასტმოყვარეობა და ადამიანურობა, ხო? ეს ხო საფუძველია ამ ცხოვრებისათვის. ცხოვრებას რაღაცა ხო ზალას ანიჭებს. ის რომ მე მიხარობდეს უნდა ცხოვრება ესე იგი რაღაცას უნდა ვაკეთებდი ისეც რომ ამან მე სიხარული მომანიჭოს, ხო? და არ მგონია რომ რამე შეშლოდა შოთა რუსთაველს როცა დაწერა ესეთ სიტყვები, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. აბა იმ დღეს რა ფასი აქვს და რა აზრი აქვს, ხო? თუ შენ სიკეთეს არ გასცემ და მოყვას თუ სხვას არ მიანიჭებ სიხარულს და ბედნიერებას და ჩვენ ეს ვართ, იცით? რადგანაც სულ შორს ყავს რაღაც ის 12 მუსიკული, თითქოს ის ცალკე არის, ჩვენ ცალკე ვართ. ის რაღაც ოდესღაც სადღაც მოხდა, არა, იცით? ამ მისიას თითოეული ადამიანი ატარებს, იმიტომ რომ ჩვენ თავს უწოდებთ ქრისტიანად, უწოდებთ და რატო უწოდებთ, არ ვიცი, მაშინ ნოუწოდებთ. ადამიანსაც ხომ ვუწოდებთ ჩვენს თავს. კი, და წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ადამიანი. ჩვენ ვართ ადამიანის მადლის მატარებელი, ხო, ესე იგი ადამიანი, ადამიანის სახელიდან მოვდივართ ჩვენ, ხო? აი ქართულში არის ძალიან ძლიერად, ხო? ღვთის შემოქმედება ხარ და რაღაცა დიდი მშობელი ყავს, იცი? რაღაც საოცრად დიდი ღმერთი და იქნებ კარგი იყოს, რომ ეს გავაცნობიეროთ მთელი სიგრძე სიგანით, ამის მნიშვნელობა. შეიძლება ცოტა სხვანაირად ვიაროთ ამ ქვეყანაზე, სრული გულწრფელობით ვამბობ ამას. აბსოლუტურად სხვა განცდა გაქვს, რომ აი მიზანი გაქვს, იცით, რაღაცა მიზანი, რომელიც სიცოცხლეზე მეტია. რისთვისაც შეგიძლია თავი დადო, რისთვისაც შეგიძლია თავი გაწირო, რისთვისაც შეგიძლია იტანჯო კიდეც. თავისუფლებასაც აქვს მიზანი. თავის უფალი ხარ. ღმერთია შენში ამ დროს. ეს პასუხისმგებლობის თემაა, ქალთან თამარ. იმიტომ რომ ასე პირად პასუხისმგებლობას ჩვენ რატომღაც არ ვართ მიჩვეული, იმიტომ რომ ეს ახლა ისეთი საკითხია, რომ შეიძლება მაყურებელს მსმენელს გაუკვირდეს, რომ აი რატო გეხება ეს შენ? ეს არ არის შენი თემა. ეს იყო იმათი თემა, ვიღაცის, აი თოფოციკულების, რაღაც დიდების, წმინდანთა, რომელიც ლოცულობენ სხვა ადამიანებს. პირდაპირ გვეხება. აბსოლუტურად პირდაპირ გვეხება. მე ვამბობ, ვაცნობიერებ და ჩემ თავს ვეუბნები ვინ ვარ მე ამ ვეკითხებ ამ რუკევას ვახდენ ჩემ თავთან რომ ვინ ვარ რას წარმოადგენ რა იდეას ვატარებ მე ხო და ხა მე მგონი არავის არ ეწყინება თუ იდენტიფიკაციას გააკეთებს სიყვარულის იდეასთან თავის დანიშნულების და მნიშვნელობისა ხო მე მგონი საწყენი არ იქნება ეს რომ მოისმინოს ადამიანმა და დაფიქრდეს კი და მაშინ განახორციელეს სიყვარული ამაზე დიდი სიხარული არ არსებობს არავინ არ თქვას რომ რამე ანიჭებს ადამიანს სიხარულს იმაზე მეტად ვიდრე სიყვარულის გაცემა და აი ისევ საქართველოს და სამშობლოს ვუბრუნდები იდენტიფიკაცია საქართველოსთან სამშობლოსთან ზუსტად ისეთივე პასუხისმგებლობა. როდესაც მე ვამბობ, რომ მე ვარ საქართველო, ესე იგი მე უნდა დავამტკიცო ეს ჩემი ქმედებით. კი, რა თქმა უნდა, ჩემი ზრუნვით ხო არ არის აუცილებელი ძალიან დიდი გმირობა, ასე ვთქვათ, მოთხოვოთ ყველას. ყველა ვერ მიაღწევებს იმ სიმაღლეებს სპორტული თვალსაზრისით, რასაც თქვათ ჩვენი გამორჩეული სპორტსმენები ახორციელებენ. მაგრამ სიყვარული ხო შესაძლებელია. ეს ხო შედარებით თითქოს უფრო მარტივია. ისიც ხომ უფრო მარტივია თქვენი ექიმების პირველი მცნება რომ არის არ ავნო მაინც. არ დავაზიანოთ ერთმანეთს. მე ვარ საქართველო. ყველანი ჩვენ ვართ საქართველო და მოდი ნუ დავაზიანებ. დიახ, აი ამ ერთობის შეგრძნება ძალიან გვჭირდება ჩვენ. დიდ მადლობას მოგახსენებთ ამ თემების წამოწევისთვის, იმიტომ რომ ეს არის ისეთი საჭირო, რომ მეტი რო არ შეიძლება. ეს ერთობის განცდა ჩვენ ხო ხა ცოტა გვაკლია. პირიქით დაპირისპირებაში ვარ გადასულები, ერთმანეთს რაღაც ნაკლით უნახეთ, ხო ვესვრით რაღაცებს და ვებრძვით და ნუ მოკლედ არის ერთი ამბავი,
და ამ დროს შეიძლება შევიყავოთ ერთმანეთს და იქნებ მეტი საერთო ენა გამოვზებნოთ მაშინ, როცა გვაქვს თბილი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ და სიკეთის მოსურნეობა. ქრისტე მოვიდა მარტო მაგიტომ, რომ სიყვარული ექადაგა. მეტი არაფრის გულისთვის არ მოსულა მას ხო არის. ეს არის თავარი სიტყვა, რაც გაჟღერდა რა. რასაც მე სიყვარულის მოციქული იოანე ამბობდა, რომ აი ამ ორ სიტყვაში არის მთელი სახარება გადმოცემული, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. და იქნება ეს მცნება ყველაზე დიდია განვახორციელოთ ჩვენ. ჩვენ არასოდეს გვიჭირდა ეს ქართველებს. ყოველთვის ვიყავით ერთ მუშტად შეკრული საზოგადოება. ეს ეხლაც გამოჩნდა, როდესაც ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე გარდაიცვალა. ეს იყო ჩემთვისაც ძალიან საოცარი ამბავი, მე არ ველოდი ესეთ ერთსულოვნებას. ნამდვილად არ ველოდი, ხო არ ვიტყვი ტყუილს. მე მეგონა რომ აი დაგსაქსული და დათიშულები ვართ და არა მადლობა ღმერთს. ეს სასწაული გვიჩვენა რა პატრიარქმა წასვლისასაც დაგვიტოვა დიდი იმედი და სიკეთე რომ ჩვენი ერთიანობის განცდა მოგვანიჭა. თავისი გარდაცვალებითაც კი რაღაცა დიდი სიკეთე შემოიტანა ჩვენს გულებში, როცა ჩვენ ყველა ახლობელი გავხდით. მე ჩემი ბენეფიციარი მეუბნებოდა, რომელსაც ძალიან უჭირს დგომა და რაღაცა, რომ აი 8 საათი როგორ იდგა რიგში და ამიღწერა პატარ-პატარა მცირე ნაბიჯები, რომელსაც ის დგავდა, მერე შეისვენებდა, რამდენი ხანი 8 საათი დადგები რამის რიგში. არ მეგონა, იცით როგორი გაკვირვებული და გაოცებული ვიყავი, რომ აი ვერ წარმოვიდგენდი და როგორ გამეხარდა, რომ აი ერთსულოვნება, მინდა ამაზე გავამახვილოთ ყურადღება და სინერგია, ღირსება, აი ამ სამ სიტყვაზე. კი ბატონო, მე ძალიან გამიკვირდა მაშინ ტელევიზიას რომ დაარქვა პატრიარქმა ის სახელი, იმიტომ რომ ცნება დაარქვა, რაღაც მოვლენა, ეს არ არის რაღაცა ისეთი კონკრეტი ის შემცველი, ხო, რაც თქვა რაღაც დაწესებულებებს შეიძლება დაერქვას და გამიკვირდა. ეს ყოველთვის გვასწრებდა ჩვენ და ჩვენზე წინ იყო ძალიან დიდი მანძილებით ასე ვთქვათ და როგორი მნიშვნელოვანი გახდა და აქტუალური დღეს. ეხა ხო ხვდებით რას ნიშნავს ეს ერთსულოვნების მნიშვნელობა. მიღწევა რას ნიშნავს? კი, რა თქმა უნდა, ეხა შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაფერში ვერ გვაქვს ეს მიღწეული, მაგრამ ეს არის ჩვენი გზა, საითაც უნდა ვიაროთ, არა, ერთსულოვნებისკენ. კიდე ერთხელ უნდა აღვნიშნო ის ამბავი, რომ ჩვენ ერთნი ვართ. არა მარტო ჩვენ ქართველები ვართ ერთი ოჯახი, ყველა ერთნი ვართ, ნებისმიერი ერის წარმომადგენელი, ჩვენ ერთი ერთობა ვართ, კაცობრიობა ვართ. ღვთის შვილია სულ ყველა. ესმის მას თუ არ ესმის, აცნობიერებს თუ ვერ აცნობიერებს. სწორად ყავს შეცნობილი ასე ვთქვათ ღმერთი თუ ვერა. ამის მიუხედავად ჩვენ სიყვარულის კანონი ჩვენს გულში გვაქვს ჩაწერილი პირდაპირ. და ეს გამოჩნდა ეგნატე ღმერთშემოსილის წამებისას, როდესაც ოქროს ასოებით ნახეს რაღაცა ეს ჩაწერილი მის გულში ეს სიტყვები. იესო ქრისტე, ეხა შეიძლება ვერ დაიჯეროს ადამიანს, ვერ წარმოიდგინოს და ეს რაღაც ფანტასტიკის სფეროს მიაწეროს, მაგრამ ეს არის რეალობა და გნებავთ მეტაფორად მიიღეთ, მაგრამ მოდით ჩავწეროთ ჩვენს გულში სიყვარულის სიტყვები, გვიყვარდეს ერთმანეთი. მე ვეუბნები, ასე ვთქვათ, ახლად დაქორწინებულებს თუ უკვე კაიხნის დაქორწინებულები რო არიან, მოდი რა გააკეთე, იცი ვეუბნები მამაკაცს. შენს ბეჭედზე შენი მეუღლის სახელი ამოატვიფრინე შიგნიდან და შენს მეუღლესაც გადაეცი, რომ იგივე გააკეთოს. დაატარეთ ეს ბეჭდები ერთმანეთის სახელით. რო კონდეს აქაც მაგის განცდა. მე ვატარებ ქრისტეს საფლავის მცველის ბეჭედს და ძალიან მიხარია, რომ ეს არის ქრისტეს საფლავს ჩემი დაცვა არ ჭირდება. მაგრამ განსაკუთრებულ დროს ვიკეთებ ხოლმე ამას და ეს განცდა მინიჭება მაცხოვართან სიახლოვისა. ჩვენ ძალიან დიდი განცდა გვაქვს მსგავსი რაღაცის სვეტი ცხოველში, სადაც ვიცით, რომ მისი კვართია. იქ, სადაც უფლის საფლავი არის იერუსალიმში, მატერიალური არაფერი არ არის ქრისტესი, წარმოიდგინეთ. და აქ ჩვენ მატერიალურად არის მაცხოვარი ჩვენთან არის, წარმოიდგინეთ ამ კვართის მეშვეობით და ძალიან გამორჩეული ხალხი ვართ ჩვენ და დიდი ერთსულოვნება გაგვაჩნდა ყოველთვის ისტორიულად, თუნდაც ის 100,000 მოწამის ამბავი რა დღეს ხო, რომ რამდენად დიდი სარწმუნოებრივი სიწმინდის მატარებლები ვიყავი და ერთობისა, როცა სიცოცხლეც არ არის ყველაფერი უფრო მნიშვნელოვანი მიზანია, რისთვისაც შეგიძლია თავი დადო და თავი გაწირო. ეს არის სიწმინდე, ეს არის ღირსება ჩვენში და ღმერთი მოდის ჩვენთან, მისი მთელი
სიყვარულით, სიცოცხლის უნარით, რომელსაც ჩვენ გვანიჭებს და მოგვავლენს ამ სამყაროში, გვაკურთხებს და დაგულოცავს და ადამიანისა და ღმერთის შეხვედრა, ეს არის ორი პიროვნების შეხვედრა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის ადამიანის პიროვნებისა და ღმერთის პიროვნების შეხვედრა. ეს არის ორი ენერგიის გაერთიანება. და მე ბევრჯერ მithქვავს, რომ საკმარისია ერთი ნაბიჯი გადადგა ღვთისკენ, რომ ის 100 ნაბიჯს დგავს შენკენ და გადავდგათ ეს ნაბიჯები შემხვედრი ღვთისადმი, სიყვარულისადმი და ჭეშმარიტებისადმი. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და დავემშვიდობოთ მათ მომავალ შეხვედრაზე. მადლობთ ყურადღებისთვის.